ჩვენ სერგი კაპანაძე ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ სერგი, თავდაპირველად თქვენს მინდა გამარჯობა ხო მოგესალმებით სამართლიან არჩევნებთან დაკავშირებით. თქვენ რა პოზიცია გაქვთ, როდესაც მოისმინეთ ასე ვთქვათ შეფასებები როგორც ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელისგან, ასევე ქართული ოცნებისგან? მაინტერესებს თქვენი პოლიტიკური პარტიის პოზიცია პარალელურ დათვლასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე გადავალთ ირაკლი კობახიძის დღევანდელ განცხადებებზე. ჩვენ პარალელურ დათვლაზე ყოველთვის ვამბობდით, რომ იქ არსებული შეუსატყვისობა არასოდეს არ იყო მთავარი მანიშნებელი იმისა, რომ არჩევნები გაყალბდა. იმიტომ პარალელურ დათვლა ნიშნავს იმას, რომ რა უქმებსაც იღებენ ამ შემთხვევაში სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლები, იმ მოქმებს აჯამებენ და დებენ კონკრეტულ შედეგს. და გაყალბება მოხდა ბიულეტენების ჩაყრის გზით და ჩაყრილი ბიულეტენი აისახება უკვე იქ, ამიტომ პარალელურ დათვლა მაგას ვერ იჭერს. გაყალბებები მოხდა ასევე კარუსელების გზით და მაგასაც ვერ იჭერს. გაყალბებები მოხდა ასევე მოსყიდვის გზით, ამიტომ პარალელური დათვლა არ იყო მთავარი არგუმენტი არასოდეს ჩვენთვის. ეს ქართულმა ოცნებმა მოიგონა, რომ თითქოს ეგ იყო ჩვენი მთავარი არგუმენტი და ეხლა როგორღაც თავისივე მოგონილი მთავარი არგუმენტი გაქარწყლდა და ეხლა მაგაზე ააგეს მთელი ეს პროპაგანდა. თორე არაფერს არ ცვლის აბსოლუტურად ეგ, ცუდია რომ ეგეთი რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ საზოგადოების აღქმაში თითქოს ამაცდილებს ქართული ოცნება, რომ აჩვენოს, რომ აი თითქოს გაყალბება აღარ არის, იმიტომ რომ დაემთხვა ერთმანეთ შედეგები. მაგრამ კიდევ ერთხელ რომ გაყალბება მოხდა მანამდე, ანუ ჩაყრის დროს მოხდა და მერე ეს ყველაფერი ოქმებში აისახა. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩვენთვის მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. სამწუხაროა რომ ეგეთი რაღაც მოხდა, სამწუხაროა რომ ეგეთი ზიანი მიადგა ის ქვეყნის რეპუტაციას, მაგრამ ის რისი დატრიალებაც უნდა ეხლა ქართულ ოცნებას, აი აქ დამტკიცდა რომ გაყალბება არ მოხდა, აბსურდია უბრალოდ, არაფერი კავშირში არ არის ეგ გაყალბების მასშტაბთან. კი ბატონო, მე მინდა გკითხოთ უკვე მოლაპარაკების რესურსზე ქართულ ოცნებასთან. მოხდა ის, რაც მოხდა, უკვე პარლამენტი შეიკრიბა ერთპარტიულად, ოპოზიცია არ შევიდა. აქ ოპოზიციაშიც არის განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ არც ერთი დეპუტატი არ შევიდა პარლამენტში ოპოზიციიდან. როგორ წარმოგიდგენიათ ახლა უკვე მოლაპარაკებების გაგრძელება? ხედავთ თუ არა ამის შესაძლებლობას და არის თუ არა რაიმე კომუნიკაცია ელჩებთან ან ხელისუფლებასთან, რომ განახლდეს დიალოგი? სანამ ეს შედეგი დადგებოდა, ანუ ერთპარტიული პარლამენტი და გაფორმდებოდა და დადასტურდებოდა, და ეხლა მიდის იურიდიული დეტალები ბოლომდე, ხო, ამ დღეებში, იმიტომ რომ სიების ჩახსნაზე უკვე განცხადებები შესულია ცესკოში და ახლა ამ დღეებში, როდესაც დადასტურდება ცესკოდან, მერე დაიწერება ეს განცხადები, რომელიც მზად არის, უბრალოდ შევა კანცელარიაში, ხო? აქამდე ქართულ ოცნებას ჰქონდა შანსი, რომ ახალი არჩევნების დანიშნვით თავიდან აეცილებია ერთპარტიული პარლამენტი და გამოესწორებია გაყალბებული არჩევნების პრობლემა. ეს იყო ჩვენი ამოცანა, როცა ამ მოლაპარაკებებზე მივდივართ. ახლა როდესაც დადგა უკვე ეს შედეგი, ანუ ერთპარტიული პარლამენტის, ახლა შეუძლია რომ ამ ერთპარტიული პარლამენტის ფუნქციონირება, რომელიც პრობლემა არის ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ერთპარტიული რაღაც ტოტალიტარული ტიპის პარლამენტი, რომელშიც ალტერნატიული აზრი არის მის, რაც არ უნდა ეხლა ეგ ერთი და ორი დეპუტატი შეიყვანონ ოპოზიციური ფლანგიდან, ხო, ბჭყალებში, არ ცვლის, ხო, მოცემულობას. მოცემულობა არის, რომ იქნება ერთ მარტო ქართული ოცნების წარმომადგენლები. ახლა მოლაპარაკებებში დადის შესაძლებელი, რომ ეს ზიანი ავირიდო და ეს კრიზისი აღარ გაღრმავდეს. ანუ ისევ და ისევ ჩვენთვის მთავარი თემა რჩება ახალ არჩევნებზე მოლაპარაკება, დეტალებზე როდის, რა ფორმით და ასე შემდეგ. თუ ამაზე ქართულ ოცნებას წამოვა, ჩვენ მზად ვართ ბუნებრივია სალაპარაკოთ, ისედაც მზადა ვართ სალაპარაკოთ და დიალოგისთვის. ჩვენ არასოდეს არ გვითხოვს უარი დიალოგზე და მაგი და არა გვიყირავებია, არც ჩვენი საქციელით და არც ჩვენი განცხადებებით, განსხვავებით ბატონი კობახიძისგან, რომელიც მოლაპარაკების დანიშნული რაუნდის წინა დღეს გამოვიდა და თქვა, რომ აპირებს, რომ აკრძალოს მთავარი ოპოზიციური პარტია, აპირებს, რომ დაფინანსება შეუწყვიტოს პარტიებს და მოკლედ იქ მუქარის რეჟიმში გააგრძელა საუბარი მაშინ, როდესაც მოლაპარაკების მაგიდასთან ჯერ კიდე შანსი არის. ბატონ სერგი, აი მესმის, აი აქ საინტერესო არის ერთი დეტალი. ესე იგი, ოპოზიციურ ველზე, აი მაგალითად ავიღოთ გირჩი, რომელიც ამბობს, თუ ნაციონალური მოძრაობა არ შევა პარლამენტში, არც ჩვენ შევალთო. თუმცა ისინი განცხადების დაწერას არ აპირებენ, ხო? ყოველ შემთხვევაში იმ მემორანდუმს არ შეუერთდნენ პიონერთა, ესე იგი, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ბაღში. დიახ, ანუ ქართულ ოცნებას ახლა სჭირდება, რომ
დრო გაწელოს, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ ვიღაც დაიყოლიოს პარლამენტში შესვლაზე. ანუ მას ჭირდება ეს დრო. ფიქრობთ თუ არა, რომ თქვენ რომ პროცედურებს გაივლით, ქართული ოცნება ამ დეკემბერში კი არ დააკმაყოფილებს ამას, არამედ გადადებს საკითხს მომდევნო სეზონამდე, ასე სესიამდე. Раз пикробт амиш შესახებ. Да, შეცვლის ეგ ვახო. მას მისცემს უფრო, მას მისცემს უფრო მეტ დროს იმისთვის, რომ მოლაპარაკებები. გავიგე. ანუ შეიყვანოს ვიღაც პარლამენტში მოკლედ რომ თქვათ, იმიტომ რომ თუ ნაციონალური მოძრაობა გაანულებს ამას, დაწერს განცხადებებს შეიტანს, შემდეგ უკვე გირჩიც სავარაუდოდ ამას გააკეთებს, ხომ? და ეს ქართულოცნებას არ აძლევს ხელს. გასაგებია, უნდა ახო სიტუაცია ხო ესეთი არის, ანუ ეს ჩახსნაზე სის განცხადებები შესულია, დაკმაყოფილდება მე ყველა ჩვენს და ნაციონალური მოძრაობის და სხვა პარტიებიც შეიტანენ უკვე ხელმოწერილი განცხადებებს, რომ რომელიც უკვე მზადა აქვს ყველა პარტიას, რომ დეპუტატებმა მანდატები დატოვონ და ეხლა ქვეყნოს სამომ დეგარის სცენარი, როცა ქართულოცნება იტყვის, სხვა შორის წინააღმდეგად კობახიძის ბოლო განცხადების, როცა მან თქვა, რომ როგორც კი შემოვა განცხადება, ეგრევე დავაკმაყოფილებთ. მაგრამ ხო, თქვენ ამბობთ, რომ შეიძლება შეცვალოს, ხო, სიტყვას გადავიდეს. კი, ბევრჯერ გვინახავს და კი ბატონო, წამოკვევით მაგ ლოგიკაზე. ანუ რა გამოვა, რომ მოთხოვნილი აქვს დეპუტატებს გასვლა, მათი უფლება არის დატოვება თავისი მანდატების და ქართული ოცნება ხელოვნურად ამას არ დააკმაყოფილებს რაღაცა პერიოდში. ამით რა შეიცვლება? ანუ საპარლამენტო მუშაობაში არავინ ჩართული არ არის, ყველას დაფიქსირებული აქვს თავისი პოზიცია, რომ გადის და ტოვებს პარლამენტს და სიები ჩახსნილია. ერთად შეიძლება ის, რომ ამ რაღაც მონაკვეთის განმავლობაში გიჩს არ ექნება ჯერსია ჩახსნილი და საპარლამენტო მანდატი დატოვებული, თუმცა ისინიც არ მიიღებენ მონაწილეობას. და რა არის მე? ანუ ამით ერთპარტიულობას ეშველება, იმოცემულობას ეშველება, რომ არც ერთი ალტერნატიული ხმა პარლამენტში არ ისმის. ეგ ხო რაღაც თვითმოტყუება არის, ხო? და პლუს გარდა ამისა არის უხეში დარღვევა კონსტიტუციის, იმიტომ რომ თუ დეპუტატი უარს ამბობს მანდატზე, არავის არ აქვს უფლება, რომ მას ამ უარზე უარი უთხრას. ეგრე არ აღიქმება არც ერთი მუხლი არც რეგლამენტის და არც კონსტიტუციის, რომელიც ამ საკითხებს არეგულირებს. ამიტომ ეგ არაფერს არ გამოიწვევს საბოლოო ჯამში. გარდა იმისა, როგორც საცხოვრებელ მდგომარეობაში შეიძლება ქართული ოცნება თავს. მაგრამ მე არ გამოურიცხავ, რომ ეგრე ქრან, იმას კი არ ვამბობ, რომ ეგრე არის ამენ, იმიტომ რომ არალოგიკურია. ბევრი რამე უკვე და არალოგიკურია. კი ბატონო, კიდევ ერთი შეკითხვა, ვიდრე დაგემშვიდობებით ბატონ სერგი, ირაკლი კობახიძემ ასევე თქვა, რომ შეგვიძლია გავიხსენოთ ბევრი ეთერიო თუ როგორ აყენებენ შეურაცხყოფას რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები ჩვენს მეგობარ ელჩებსო, ოპოზიციაზეა აქ ლაპარაკი. ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები ოპოზიციის მხრიდან, რომ თქვენ უბრალოდ არ ეთანხმებით ელჩების პოზიციას რიგ საკითხებზე. მაინტერესებს აი ამაზე თქვენი პასუხი, რაც კობახიძემ თქვა, აქ უფრო შეურაცხყოფა ახსენა მან, ვიდრე ის, რომ არ ეთანხმებით და რადიკალურ ოპოზიციაში ის თქვენს პარტიასაც მოიაზრებს. ევროპული საქართველო არასოდეს არ გამოსულა განცხადებით, რომელთაც შეურაცხყოფას მივაყენებდით ჩვენს მეგობარ ქვეყნებს. არასოდეს, არც ერთი მსგავსი განცხადება არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის შეიძლება იყოს საკითხები, რომელზეც ჩვენ ვერ თანხმდებით ერთმანეთს. მაგრამ ჩვენ არ შეგვაქვს ეჭვი მათ გულწრფელობაში, რომ მათ უნდათ, რომ ქვეყანაში იყოს რაღაც უკეთესი მდგომარეობა, სტაბილურობა, ინსტიტუციები მუშაობდეს და სხვა. უბრალოდ ხშირად მათი სურვილი არ ემთხვევა რეალობას, რომელიც არის. ამაზე ვერ თანხმდებით სწორედ, ხო? თორე ის, რომ ჩვენს პარტნიორ ელჩებს სურდათ, რომ ყველა დავა განხილული ყოფილიყო სასამართლოში, ეს გასაგებია, მაგრამ წავედით იმ სასამართლოში და არც ერთი დავა არ იქნა დაკმაყოფილებული, ხო? არც ერთი მოთხოვნა, არც ერთი უბანი არ ყოფილა გადათვლილი. ის, რომ მათ სურთ, რომ პარლამენტი მუშაობდეს, გასაგებია, ეს მათი დამოკიდებულება. უბრალოდ აქ არჩევანი არის ჩვენზე. გვიღირს თუ არა ჩვენ ამ გაყალბებული არჩევნების შედეგად მიღებული პარლამენტის ლეგიტიმაციად პარლამენტში ოპოზიციის მუშაობა, იმის გათვალისწინებით, რომ პარლამენტში ოპოზიციის მუშაობა სამწუხაროდ ასე ჩამოყალიბდა ქართული ოცნების დროს, არანაირი ეფექტის და შედეგის მომტანი არ არის. კი ბატონო, აი გერმანიის ელჩის განცხადებაზე რა სიტყვით თუკი გაეცანით ბატონ სერგი? კი, გერმანიის ელჩის განცხადებას გავეცანი და მიმაჩნია, რომ ეგ განცხადება ნამდვილად არ უნდა იყოს მისთვის საამაყო მის დიპლომატიურ კარიერაში. ასე დიპლომატიურად უპასუხებდი მაგას. დიდი მადლობა, სერგი კაპანაძე იყო ჩვენი